Rahan, Chemi Gamot Sileva, Arisu Projan, Dachis, the social record hit, Mevuhure, reproductual jam televisu plebebi, Isakitri, Romel Satsunda, Horatheba. Amashi shed is Salian Bevri, Bevri Sakitri, Ertiaris, Adreuli Corcineba, Meoriaris, Zala Duba, Jashi. Da, მესამე არის აი ქალს რო უნდა კონდეს უფლება, რომ თვითონ გადაწყვიტოს რამდენი ბავშვი უნდა რომ გააჩინოს, როდის უნდა რომ გააჩინოს, რა შუალედით უნდა რომ გააჩინოს და თუ ამისთვის არის მზად, ხო? ამაში ასევე შედის ოჯახის დაგეგმარების საშუალებები, იმიტომ რომ ნუ სამედიცინო თვალსაზრისით ბევრი არჩევანია ქალისთვის, რომ დაიცვას ორსულობისაგან, თუ მისთვის არ არის ასურველი და ამაში უნდა ქონდეს ქალს უფლება, რომ აირჩიოს. ექიმებთან ერთად, რა თქმა უნდა. ეს ჩემთვის ცოტა გაუგებარი თემაა, იმიტომ რომ რა თქმა უნდა ჩვენს პარტიაშიც ხო ამაზე საუბარი, რომ მეტი ქალი კარგი იქნება ჩვენს სიაში, მაგრამ უბრალოდ არის ხო? უბრალოდ ეს არის მოთხოვნა და ესე იგი, როგორც ბაზარი ხო? ესე იგი, ამდენია მოთხოვნა და ამდენი არის მეორე მხრიდან შეთავაზება. ჩვენთან რა თქმა უნდა არის ქალები პარტიაში, მაგრამ ჩარბობს ბევრად მამაკაცების კანდიდატები და ეს ჩანს ჩვენ სიაში. რა თქმა უნდა, თუ გამოჩნდება ასეთი ქალები, რომელსაც აქვს კომპეტენცია, მონდომება პოლიტიკაში ჩართვის, ეს არ არის იოლი საქმე, იოლი გადაწყვეტილება ოჯახთან ერთად, ამისი სიმბიოზი, ამისი კომბინაცია არ არის ხოლმე ადვილი და თუ გამოჩნდება ასეთი კომპეტენტური ქალები, ვისაც მოინდომებს, რომ დიდი დრო დაუთმოს და შევიდეს ამ პოლიტიკურ არენაში, ჩვენ მარტო მივესალმებით, რა თქმა უნდა. ხო, რა თქმა უნდა, ეს არის, ეს ნორმა არის ამოცანა, მაგრამ ჩვენ ვერ დავაკმაყოფილეთ, იმიტომ რომ არის ხო ამდენი ქალი, ვისაც ჩვენ ვთვლიდით ნუ სათანადოდ მზად ასეთი თანამდებობებისათვის, ხო? ამას ძალიან ბევრი კრიტერიუმი ახლავს და ჯერ არ ჩანს ეს ქალები. ჩვენ გვყავს რამდენიმე ძლიერი ქალი, ვეთხოდი, რომ რაოდენობაზე მართლა არ არის საუბარი, ხარისხზეც არის საუბარი და ჩვენი ქალები, ვინც არიან ათეულში ან აი სპირველ ნაწილში, ძალიან ძლიერი ქალები არიან და შეიძლება ზოგიერთ კაცებზე ბევრად აქტიური და ჩართული იყოს.